მერე 40 საუკუნეს, რაც კი ქართველს თავი ახსოვს, მრავალ ჟამიერს აგუგუნებს და ჩუქურთმას ღმაში აქსოვს. წარბი არსად შეუხრია, დასჩვევია წარბის შეკვრას და რაც ქართველს შეუქმნია ღმერთმაც ქნას და სხვამაც შექმნას. ცოტი ცხოველი და საოცარი, კაცს რომ გელანდება ძილში, ერთი ვეფხის ყაოსანი და 500 ვაზის ჯიში. ციხეები დაკბილული, ლაჟვარდები რომ გადაღობეს, ჩვენი ნილეოს ხმა გმირული ჭკუაზე რომ შლის ჭკუაჩამყოფელს. და მე გეკითხები, თავი სხვამაც გაიმართოს? ვით გაგიძლოს ვაჟკაც გულმა ყოველივე ამის პატრონს. ანუ რა იმედი ქონდეს რომ წლებმა ვერ გადაგთელოს მაგის ფასს და მაგის წოდენს რას უტოვებს საქართველოს. ანუ რით გინდა შენი მოსვლა ქვეყანაზე გაამართლო ვეფხის წიგნს და იმის მგოსნას შენ რა გაქვს რომ დაამატო? ბარე 40 საუკუნეს რაც კი ქართველს თავი ახსოვს, მრავალ ჟამიერს აგუგუნებს და ცისფერებს ხმაში აქსოვს. ასე ხვება მგოსნის შანგი, მაგრამ ირგვლივ თვალს მოვაველი, შემახსენებს უცებ ჰანგი, რომ ახლისაც ვარ მოვალ. და შევსახებ. ვაშა ახლებს. არც ხვალის დღეს ველი ნაკლებს. მუხა უბერებელია. დაუახლეს ტოტებს ახრის. გაუმარჯოს. მწვანე მიწას. საქართველოს. მარად მწვანეს. იმის წინსვლას. იმის მიზანს. იმის დღეს და